გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. ჭკუის დამრიგებელთა არმია გვეზრდება. ახლა ვინმე რამის იუნუსი გამოჩნდა, აზერბაიჯანელი ნეოპოლიტოლოგი, რომელიც აშშში ცხოვრობს. ისე რა იოლია აშშიდან პოლიტოლოგობა, ხომ კი? ზიხარ შენთვის თბილ და მაძღარ აშშში. Რამე გრანტით იკვებები და იმ გრანტის საფასურს იხთი პოლიტოლოგიური ტექსტებით. ჭკუა სასწაული ყველას, ვინც მოგისმენს. იტყვი ნებისმიერ ტყუილს, რასაც დაგიკვეთავენ და განაგძობ მაძღარ და თბილ ცხოვრებას აშშში. Სხვათა შორის ეს მარტო იმ აზერბაიჯანელ რამის იუნუს არ ეხება. ამით ჩვენებიც ერთობიან, ჩვენი თანამოქალაქეები, რომლებიც დიდი ხანია საზღვარგარეთ ცხოვრობენ. იქ ცხოვრობენ და იმ სიშორიდან ჭკუას გვარიგებენ. ზოგჯერ გვემუქრებიან კიდეს, აი დაიცადეთ ჩამოვალ და გიჩვენებთ სეირს. თუმცა ახლოს მოსვლას მაინც ვერ ბედავენ. არ ჩამოდიან და მხოლოდ შორიდან აზანზარებენ ჰაერს. ხოდა ერთი დედალი ნასის გვერდზე შევედი და დავინახე ეს ვინმე რამილ იუსუფი როგორ აძლევს ინტერვიუს ჩვენს ერთ რუსულ ენოვან ქართველ ბლოგერს. არ დავასახელებ მის სახელს, რათა პოპულარიზება არ გაუწიო. ერთი ორჯერ მოუსმენე მას და საკმაოდ ზერელად და მიკერძოებულად მიყავს გადაცემა. Და ის იუნუსი აცხადებს, რომ თურმე საქართველოს ყველა მთავარი პრობლემის მოგვარება მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებასთანაა დაკავშირებული. Თურმე სააკაშვილი როგორც გათავისუფლდება, აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონიც დაგვიბრუნდება, ევროკავშირსა და ნატოშიც გავერთიანდებით და ქართველი საზოგადოება უნდა გაერთიანდეს სააკაშვილის გათავისუფლების სურვილი და თუ კი ამას არ გააკეთებს, ვერც ერთ დანარჩენ პრობლემას ვერ მოაგვარებს. მიხეილ სააკაშვილის ციხიდან გათავისუფლება არის საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების საკითხი. ამასო მე თქვენ გეუბნებით, როგორც საქართველოს მეგობარიო. მეგობრო, ერთი სიტყვაც არ მოვიტყუე. ყველაფერი ისე ვთქვი, როგორც მოვისმინე. აი ასეთი ეგრეთ წოდებული პოლიტოლოგების ხელშია დღეს საინფორმაციო სივრცე. მე კი ჩემი მხრიდან ვიტყოდი, ეს კაცი, ეს იუნუსი არის შტერი. ან შტერია, ან სააკაშვილის მრავალმილიონ დოლარიანი ოჯახის მიერა მოსყიდული. რა, გაგიკვირდება ასე რომ იყოს, განა ამას არ ვართ მიჩვეული? იუნუსისნაირი ფულს რომ აიღებს, მე სულაც არ ენაღლება რა მოხდება საქართველოში. ნებისმიერ სიბრიყვეს იტყვის ისე, რომ არც დაახამხამებს თავის მოსყიდულ თვალებს. საინტერესოა, როგორ წარმოუდგენია მას სააკაშვილის მიერ აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დაბრუნება? დაბრუნება არ ვიცი, მაგრამ სრულიად შესაძლებელია კიდევ 20% მიამატოს წარმთმეულ მიწებს, მეტი თუ არა. არ არის გამორიცხული, რომ თბილის ნიუ სოხუმი დაარქვას და ბათუმს აჭარული ცხინვალი და მერე კი ვიცით, რა შეიძლება მოხდეს. ბრაზი მიპყრობს ამ ცრუპენტელებს, რომ ვუსმენ. არა, არ უსმენ ჩემი გაჭირობაც მყოფნის, მაგრამ ზოგჯერ, როგორც ამბობენ, შემომესმინება ხოლმე და აი ბოღმა მახრჩობს. ყველა სხვის ომში ბრძენი როგორ გვასწავლის ჭკუას. შეიძლება მკითხოთ, კი, მაგრამ ყველა ძაღლსა და მამაძაღლს რატომ აქცევ ყურადღებასო? მაგრამ საქმეც ეგაა, რომ ამ ძაღლებსა და მამაძაღლებს ყავთ თავიანთი მსმენელი, ვინც მათ თავს უკრავს, ეთანხმება და აქეზებს კიდეც. და ამიტომაც ასეთებს მე ჩემი ჭკუით ვებძვით, თანაც თქვენს გაფრთხილებთ, რომ ფხიზლად იყოთ და საჭიროების შემთხვევაში სათანადო პასუხი გასცეთ პირდაპირ ცხვირში. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.